მოგესალმებით, მე ვარ სანდრო ელიაშვილი, GWeber.com-ის მთავარი ადმინისტრატორი Finex და მე დღეს ამ ვიდეო გაკვეთილში გასწავლით თუ როგორ ჩავწეროთ ჩვენ iPod-ში, iPhone-ში, iPad-ში მუსიკები. ამისთვის დაგვჭირდება პროგრამა iTunes, რომელსაც მე მოვაყოლებ, რა თქმა უნდა, ვიდეო გაკვეთილს, ან ამის ნახვა შეგვიძლია ოფიციალურ Apple-ის საიტზე. და მოდით დავიწყოთ. შევიდეთ iTunes-ში. გავხსნათ iTunes-ი და ახლა შევაერთოთ ჩვენი ტელეფონი კომპიუტერთან. ტელეფონი იქნება iPad-ი, არ აქვს მნიშვნელობა. როგორც ხედავთ, შევაერთეთ, გამოვაგდო რომ ჩვენი ტელეფონი არის შეერთებული. მოდით ახლა გადავიდეთ Music-ში. აქ თუ არ გვაქვს მუსიკები, შეგვიძლია დესკტოპიდანაც ჩავაგდოთ. აქ მთავარია ჩავაგდოთ აი აქ, ჯერ უნდა ჩავაგდოთ კომპიუტერზე და მერე შემდეგ გადავიტანოთ ტელეფონში. მოდით ჩავაგდოთ რაიმე მუსიკა. ჩავარდა. გავხსნით აი აქ, უკან ალბომს ამოაგდებს თქვენთანაც და შემდეგ დავაწვევით მუსიკას, რომლის მუსიკაც გვინდა ჩავაგდოთ. აი აქ, მაგალითად იყოს ეს, add to და სანდროს თქვენი ტელეფონის სახელი. კოპირდება, გადაიტანა. მოდით გადავიდა მუსიკა. როგორც ხედავთ, ტელეფონში გადავიდა მუსიკა. დღეისთვის სულ ეს იყო, თუ რამე ვერ გაიგეთ, შემომბრძანდით gweber.com-ზე და დაწერეთ სიახლის კომენტარებში. ნახვამდის, კარგად ბრძანდებოდეთ.